მაშინ, როდესაც მსოფლიოს გიგანტური შესაძლებლობების ქვეყნები მართავენ, რთულია შენ შესახებ ისაუბრონ. თუმცა ჩვენ სტოპში მოხვედრილმა ქვეყნებმა შეძლეს, რომ მსოფლიოს მათი სახელები დაიმახსოვრებინათ. სწორედ ამიტომ დღეს ყველაზე დიდ და ხალხმრავალ ქვეყნებს წარმოგიდგეთ. რეიტინგში პირველი ადგილი ფართობით რუსეთს უკავია. Რუსეთი მსოფლიოს უდიდესი სახელმწიფოა. ტერიტორიის დიდი ნაწილი აზიაში მდებარეობს. რუსეთი მსოფლიოში გამოირჩევა თავისი მინერალური და ენერგეტიკული რესურსების სიუხვით. ტერიტორიის ნაწილი მთლიან რეგიონებს უკავიათ. ის მდიდარია სხვადასხვა სახის სასარგებლო წიაღისეულით, როგორც სათბობ ენერგეტიკული, ასევე ლითონური და არალითონური წიაღით. ქვეყანა ასევე მოწინავე ადგილებს იკავებს მდინარეებითა და ტბებით. სახელმწიფოში 2 მილიონზე მეტი ტბა, რომლის საერთო ფართობი 350,000 კვადრატული კილომეტრია და მათი უმრავლესობა მყინვარული წარმოშობისა. ასევე უნდა აღნიშნოთ ქვეყნის ფლორა და ფაუნა, რომელიც დაყოფილია ზონებად და წარმოდგენილია სხვადასხვა ჯიშის ბინადრებით. კანადა, რომლის დევიზია ზღვიდან ზღვამდე, რეიტინგში მეორე უდიდესი ქვეყანა, რომელიც ჩრდილოეთ ამერიკის ჩრდილოეთ ნაწილში მდებარეობს. ადამიანთა საცხოვრებლად ხელსაყრელი პირობები მხოლოდ ქვეყნის სამხრეთ ნაწილშია. სამხრეთის მიმართულებით ჰავა თანდათანობით თბილი და ტენიანია. კანადის ბუნება ადამიანის ზემოქმედებით ჯერჯერობით მცირედით არის შეცვლილი, მაგრამ სამხრეთით, სადაც მოსახლეობის სიმჭიდროვე მაღალია და ქალაქების დიდი რაოდენობა, ბუნებაც ძლიერადაა შეცვლილი. რაც შეეხება ადამიანის განვითარების ინდექსს, ამ მხრივ კანადას კონკურენტი არ ყავს. საავტომობილო და სარკინიგზო გზების სიგრძით კანადა პირველია მსოფლიოში. ქვეყნის სატრანსპორტო მიმართულება ერთ-ერთი ყველაზე მაღალგანვითარებულია. კანადა ცნობილია საზღვაო ფლოტით, რომლის უდიდესი ნავსადგურიც ვანკუვერია. სწორედ ამიტომ ეს ქალაქი მუდმივად ცდილობს, რომ მოწინავე პოზიციები არ დაკარგოს და მსოფლიოს ყურადღების ცენტრში მოექცეს, და ეს ნამდვილად გამოსდის. მაშინ, როდესაც მსოფლიოს ქვეყნებზე ვსაუბრობთ, ამერიკის შეერთებული შტატები უნდა ვახსენოთ. ქვეყანა, რომელიც მუდმივად ცოცხალია. ქვეყანა, რომლისაც ეშინიათ და ქვეყანა, რომლისკენაც მიისწრაფვის ყველა. დიახ, სწორედ ასე მოიხსენებენ ამერიკის შეერთებულ შტატებს. ის მოიცავს 50 შტატს და ერთ ფედერალურ ოლქს. ქვეყნის ტერიტორიის ძირითადი ნაწილი მდებარეობს ჩრდილოეთ ამერიკის ცენტრალურ ნაწილში. ამერიკა მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ეთნიკურად მრავალფეროვანი და მულტიკულტურული ქვეყანაა, სადაც მრავალი ემიგრანტი ცხოვრობს. ეკონომიკის მაჩვენებლებით ამერიკას მსოფლიოში პირველი ადგილი უკავია. როდესაც ამერიკის შეერთებულ შტატებზე ვსაუბრობთ, უნდა გვავიწყდება მისი წვლილი მსოფლიოს განვითარების კუთხით და ალბათ დამეთანხმებით, რომ ეს შეფასება სულაც არ არის გადაჭარბებული, რადგან სწორედ ამერიკამ წარუდგინა მსოფლიოს ტელეფონი, ელექტროობა, ტელევიზია, კომპიუტერი, ინტერნეტი, ატომური ბომბიც კი. ამერიკა იყო ერთ-ერთი ქვეყანა, სადაც პირველად გამოჩნდა ჯინსი, ტრაფიკების ობიექტები და რესტორნები. რომ არა, ამერიკის შეერთებული შტატები არ იქნებოდა ჯაზი, ბლუზი, კინო, როკი და ჰოლივუდი. სწორედ ამიტომ ეს ქვეყანა მუდმივად ფეხზე დგას, ცოცხალია და 21 საუკუნის რიტმს ფეხს მუდმივად უწყობს. მსოფლიოს ერთ-ერთი უძველესი ცივილიზაციის ქვეყანაა ჩინეთი, რომელიც დღემდე განაგრძობს განვითარებას. ჩინური სახელმწიფოებრიობისა და კულტურის ისტორია 40 საუკუნეს ითვლის და თავმოთ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღეს მსოფლიო ცივილიზაცია ჩინეთის წინაშე საკმაოდ დავალებულია, რადგან სწორედ ჩინეთია ის ქვეყანა, სადაც ქაღალდი, ქაღალდის ფული, კომპასი, დენთი, ფაიფური, აბრეშუმი და ნაყინი გამოიგონეს, რომელიც მოგვიანებით ევროპაში მარკო პოლოს წყალობით მოხვდა. ქვეყნის 2/3 მთებსა და უდაბნოებს უჭირავს. ხშირად ამობენ, რომ ჩინეთი მუდმივად ცდილობს დასახული მიზნის მიღწევისთვის იბრძოლოს, ცდილობს, რომ შექმნას საზღვრები და მსოფლიოს მბრძანებელი გახდეს. ამ ყველაფერში კი ბუნებრივი რესურსებით ძალიან უწყობს ხელს, რადგან ჩინეთი ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი ქვეყანაა ამ კუთხით, რადგან სწორედ ეს ქვეყანაა მდიდარი ქვანახშირით, რკინის მადანით, ნავთობით, ბუნებრივი აირით, ალუმინითა და მსოფლიოში უდიდესი ჰიდროენერგეტიკული რესურსებით. თუმცა იმისათვის, რომ მსოფლიო მათზე ისაუბროს, სულაც არ არის ეს საკმარისი. იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის სიაში ჩინეთის 50 ღირსშესანიშნაობა მოხვედრილი, რადგან შეუძლებელია ჩინეთის დიდი კედლისა და ტერაკოტის არმიის მიმართ გულგრილი დარჩეთ. ბრაზილია, წითელი როგორც ნაკვერჩხალი. ეს არის განმარტება ჩვენ სტოპში რიგით მეხუთე ყველაზე დიდი ქვეყნის, ბრაზილიის, რომელიც მუდმივად აოცებს ტურისტებს ბუნების საოცარი მრავალფეროვნებით. ამაზონი და უზარმაზარი ჩანჩქერები, ტროპიკული ხეები და ბარის პეიზაჟები, ოკეანეს სანაპიროები და ქოქოსის ჭალები. ყოველწლიურად ბრაზილიას უამრავი ტურისტი სტუმრობს. მათი უმრავლესობა აღნიშნავს, რომ ბრაზილიური კარნავალი ყველაზე მეტად ხიბლავთ. კარნავალისტის მზადება მიმდინარეობს მთელი წლის განმავლობაში. ეს საუცხოო თავბრუდამხვევი ფერადი და ყველაზე ცოცხალი დღეებია ბრაზილიისთვის, რომელსაც თვალყურს მთელი მსოფლიო ადევნებს. და მაშინ, როდესაც ბრაზილიაზე ვსაუბრობთ, რა თქმა უნდა, არ უნდა გამოგვჩეს ფეხბურთი, რადგან სწორედ ბრაზილიის გუნდია მსოფლიო ჩემპიონატებზე ყველაზე წარმატებული და, როგორც ბრაზილიელები ამბობენ, ფეხბურთი ინგლისში დაიბადა, ბრაზილიაში კი გაიზარდაო.
მართალია ჩინეთი ფართობის მიხედვით მსოფლიოში რიგით მეოთხე ქვეყანა, მაგრამ მოსახლეობის რაოდენობით ის რეიტინგში პირველია, რადგან სხვაგან ვერსად ვერ შეხვდებით იმდენ ადამიანს, რამდენსაც მთელი პლანეტის ჩინელი მოსახლეობა შეადგენს და ეს რიცხვი 1,388,232,692-ია. ჩინეთის ინფორმაციული ტექნოლოგიების სამინისტროს მონაცემებით 2017 წლის ოქტომბრისთვის ჩინეთის მობილური კავშირგაბმულობის საერთო ღირებულებამ გაგიკვირდებათ და 12,077,000,000 ამერიკული დოლარი შეადგინა. დღეისთვის აღნიშნული მაჩვენებელი ყველაზე დიდია მსოფლიოში. და ცოტა რამ ჩინეთის ბუნებაზეც. ყვავილების ქვეყანა, სწორედ ასე ეძახიან ჩინეთში გამოყვანილი ხილისა და ყვავილების იმ ჯიშებს, რომელიც მუდმივად ყურადღებას იპყრობს ტურისტებში და როდესაც ამ კადრებს თვალთვალდევნებთ, არც გვიკვირს თუ რატომ. ინდოეთი მოსახლეობის რაოდენობით 1,342,512,705 ადამიანით მეორე ქვეყანაა მსოფლიოში. ფართობის სიდიდის მხრივ კი მეშვიდე. დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ ქვეყანამ გადალახა ეკონომიკური იზოლაცია, ჩამორჩენილობა და ერთ-ერთ წამყვან სახელმწიფოდ იქცა. ამის დასადასტურებლად საკმარისია ის ფაქტიც, რომ ინდოეთი ფლობს ბირთვული იარაღს. ინდოეთი აგრარულ ინდუსტრიული ქვეყანაა. სოფლის მეურნეობაში დაკავებულია შრომისუნარიანი მოსახლეობის 60%. მრეწველობის წამყვანი დარგებია ქვანახშირის, მარგანეცის, რკინის მადანის, ნავთობისა და ბუნებრივი აირის მოპოვება. ინდოეთს უჭირავს ერთ-ერთი მოწინავე ადგილი მსოფლიოში შაქრის, ლერწმის, არაქისის, ჩაისა და ბამბის წარმოებით. აღსანიშნავია ინდური ეროვნული სამოსი, სარი, რომელიც ქალის ტრადიციული სამოსია. ქუჩაში გავლისას ქალები, როგორც წესი, სარის თავისუფალ ბოლოს თავზე გადაიკრავენ თავსაფრის სახით. მასალა, რომლისგანაც სარია დამზადებული, დამოკიდებული იყო ქალის სოციალურ და მატერიალურ მდგომარეობაზე და ეს საუკეთესო საქორწინო საჩუქარი იყო გოგონებისთვის. ამერიკის შეერთებულ შტატებზე ჩვენს გადაცემის პირველ ნაწილში უკვე ვისაუბრეთ, როგორც მსოფლიოს ყველაზე დიდი ქვეყანა. ამჟამად კი მინდა გაგაცნოთ მოსახლეობის მხრივ, რომელიც მესამე ადგილს იკავებს და 326,974,013 ადამიანს შეადგენს. მოსახლეობის რაოდენობის მხრივ ქვეყნის უდიდესი შტატია კალიფორნია. ამერიკის 37,000,000 ადამიანი შავკანიანია, რაც მთელი მოსახლეობის დაახლოებით 13% შეადგენს. შეერთებული შტატები თანამედროვე სამყაროს ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი სახელმწიფოა. მისი უპირატესობა, გავლენა და ძლიერება ყოველ ფეხის ნაბიჯზე იგრძნობა. ამერიკის შეერთებულ შტატებში მოიპოვება თითქმის ყველა ის ბუნებრივი რესურსი, რომელიც აუცილებელია თანამედროვე საზოგადოებისთვის. შტატების მიღწევები და პროგრესი თანამედროვე ტექნოლოგიებში განუზომელია და ძნელი შესამჩნევი არ იქნება ამ გიგანტი ქვეყნის წვლილი მსოფლიოს განვითარების თვალსაზრისით. ინდონეზია არქიპელაგს წარმოადგენს, რომელიც 17,508 კუნძულისგან შედგება და მოსახლეობით ის მეოთხე ადგილზეა 263,510,146 ადამიანით. მიუხედავად დიდი მოსახლეობისა და მჭიდროდ დასახლებული რეგიონებისა, ინდონეზიას მაინც აქვს ვრცელი მიუვალი, ველური ადგილები, რომლებიც ბიომრავალფეროვნების მეორე უმაღლესი დონით გამოირჩევა მსოფლიოში. ქვეყანა მდიდარია ბუნებრივი რესურსებით, თუმცა მაღალ დონეზე რჩება სიღარიბე. მრავალკუნძულოვანი ინდონეზია შედგება ასობით განსხვავებული ადგილობრივი ეთნიკური და ენობრივი ჯგუფებისგან. ინდონეზია მუდმივად ხიბლავს ტურისტებს თავისი საინტერესო მიმართულებებით. ტობას ტბა, მალდივები, ბალი და მისი სანაპირო ზოლი, რომელიც მუდამ ყურადღების ცენტრშია, რომელსაც მუდამ მილიონობით ტურისტი სტუმრობს. ეს კი საუკეთესო საშუალებაა ტროპიკულ ბუნებაში რელაქსაციისთვის. ბრაზილია სამბას, ფეხბურთის, თოლწნანელი მწვანე ტყეების, სიცოცხლით სავსე ქალაქებისა და ხელუხლებლად შემონახული პლაჟების ქვეყანა. ეგზოტიკური და იდუმალებით მოცული ტროპიკული ადგილები ეს ბრაზილია, რომელიც მოსახლეობის რაოდენობით მსოფლიოში მეხუთეა და 211,253,220 მცხოვრებს ითვლის. აქ საუბრობენ არა ესპანურად, არამედ პორტუგალიურად. ბევრი სხვადასხვა რასისა და ხალხის შერევის გამო ჩამოყალიბდა ბრაზილიელების თავისებური ეთნიკური ტიპი და მაინც მე რომ მკითხოთ, გეტყვით რომ ეს ყველაზე ფერადი და გამორჩეული ქვეყანაა მსოფლიოში, რადგან არსად სხვაგან ისე არ უხარიათ ცეკვა და მუსიკა, როგორც ბრაზილიაში. თუმცა რა გასაკვირია, მათ ხომ რიოს კარნავალი აქვთ, რომელიც ნამდვილი ფერების აფეთქებაა და სიცოცხლის სიყვარულით გაჯერებული დღესასწაულით მუდმივად აოცებს სტუმრებს. ეს ყველაფერი კი ნამდვილად მიუზიკლს გავს.